Mogesam vicem zirpase bate chem karge bo chem umshoniere bo dges chun autsilat unda vnakhod karmuli chveni sapareli karmuli urtiertoba a vnakhod randomime kitkhobi mak minda ro dausva da gavikut saetot es adamiani ratom aris tken tskhovebashi ra gakvetilebs gadekhart kho da ases shende kide vapirep sul male datebas videos kide ჩემს არგზებიდი სმადრეცაკ არმულურ თერთობაზე ძალიან საინტერესო ინფორმაცია იქნება ნახეთ აუცილებლად ვინც არ იცის ახალი ბრძანდებით თქვენ ცალკე მოგესალმებით სულ ყველა ჩემი არხები რაც არის ლინკები ვიდეოს ქვეშ რუსულები ქართულებიც და შეგიძლიათ ბევრი ინფორმაცია ნახოთ საერთოდ ურთიერთობებზე და ბევრ რაღაცა სხვა რამეზე Oda davde pauzuba, ძალიან საინტერესო ინფორმაცია, მათ კიდე კარმული ურთიერთობებზე, რომ უფრო გაგიადვილოთ. Მეტყვი ეს კარმული, ну, კარმული ახლა საერთოდ ახლა, ну, რთული ურთიერთობა, რთული რა ახლა მტკივნეული, მაგრამ ხშირად მეკითხებიან, აქვს თუ არა აქვს ამ კარმული ურთიერთობას და სასრული თუ არის შანსი, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს. Ორივე კითხვაზე პასუხი კი. Მაგრამ აქ არის ნიუანსები, როდის შეიძლება რომ კარმული ურთიერთობა გაგრძელდეს და რანაირია და როგორ გადადეს კარმული მტკივნეულიდან თქვათ სასიამოვნო ურთიერთობაში და როდის შეიძლება რომ დამთავრდეს. Აი ამაზე ყველაფერზე მე ხა ბევრი დრო არ დავაკავა. Უნდა მოგეყოლოთ იმ ვიდეოში, რომელიც ვაპირებ რომ ჩავწერო სუ მალე. Ეს იქნება კიდე გეუბნები დიდი სმადრეცა რო არის ჩემი არხი იქ. Ეხა კი ნახოთ აქ რა ხდება, ვინ მოვიდა ჩვენთან დღეს, რა სიტუაცია, ვის სიტუაცია, სიგნიფიკაციას უსმენთ. Მეღა სიგნიფიკაციაში. Так, როგორ გავაკეთოთ ახლა ჩვენ? Ну, гай. Модет ახლა. Нахот რა ხდება თქვენს ურთიერთობაში ეს გოგოს ენერგია, ბიჭის ენერგია. Так, вот так раз. И кроп раз, космос, дай ეს რო უცბად ნახოთ. Да რა ხდება თქვენ შორის და მე როგორ დანარჩენს ყველაფერს გავარჩევ შემდეგ კითხებში. Так, ვინც წერ ძალიან ეშვიათად, მაგრამ ვიღაცები წერენ, რომ აი ხმა არ ესმის. Კიდე ერთხელ ამაზე ერთ წამს წაგერთმევთ. მე მაგ ძალიან კარგი მიკროფონი, მართლა გეუბნებით, იყო ერთი პრობლემა, ეხლა კარგი. Უბრალოდ მე ვიცი, რომ როცა თქვენ კომპიუტერზე უსმენთ, შეიძლება არ იყოს აი ესეთი ხმამაღალი რაღაცა, ესეთი მომენტები ვიცი, მაგრამ ისი პრინციპში ახლა ნუ არ უნდა იყოს პრობლემა. ან გადათვირთეთ თქვენი ტელეფონი, ან რაღაცა გააკეთეთ, მაგრამ ვიცი, რომ ხმა უნდა იყოს ძალიან კარგი შემოწმებული მაქვს სხვადასხვა ტელეფონებზე და ასე შემდეგ. Всё. Так, გოგოსინერ. Ага, королева пентаклей, замечательно. Угу. В принципе, ეს არის აი ეგრევე თავი მე საქმიანი ქალი ვარ, მე ვარ დაკავებული ჩემი საქმეებით. Ადამიანი რომელიც არის აი მართლა შეიძლება ბიზნესი კონდეს, შეიძლება კარგი მყარის სამსახური კონდეს, შეიძლება ადამიანი რომელიც იცის აი ძალიან კარგი დიასახლესი, ძალიან კარგად, აი ეხლა ნუ მე ამის აღწერას არ დაიწყებ, ეხლა ენერგიას გეუბნებით. ეხლა ეს კალბატონი გრძნობს თავს, როგორ იცით, აი კარგად. Იმიტომ რომ მე ვარ დაკავებული ჩემი საქმით, მე ვაკეთებ ანუ საერთოდ რა არის ესეთი ენერგია ამ წუთში? მომწონს მე რო გეუბნებით ხოლმე, მომწონს როცა გოგო მე საერთოდ არ მიყვარს როცა დაუშვით ურთიერთობას რო უყურებ და გოგო ზის და ტირის. აი აქ არის ძალიან კარგი პოზიცია, როცა ადამიანი გადაერთო თავის საქმეებზე, რაც არ უნდა ხდებოდეს. ადამიანი რომელიც არის დაკავებული თავისი ზრდის, აი თავისი თვით აღზრდის ხო თუ როგორ არის რა? ადამიანი რომელიც არის დაკავებული თუ დაუშვით არ არის ბიზნესვუმენი თუ და დიასახლისი არა მნიშვნელობა, აი დაუშვით ნერვი მქონდა თქვა მოშლილი, უკვე აღარა ვარ, წავიდა ბუნებაზე,
შეიძლება ცხოველიც შეიძინა ან ყავს უფრო იმას აქცეს ყურადღებას. ნუ ყოველ შემთხვევაში აქ სტაბილური სიტუაცია, აქ არ არის ესეთი მომენტი, რომ დაუშვით ახლა ადამიანი კი ბატონო. აქ არის როგორი სიტუაცია, როგორც აი მნიშვნელოვანი კი ბატონო, ეს ადამიანი, აი აქ ადამიანი ინტერესა. მე ვიცი, რომ მე მაქ კარმული ურთიერთობა, მაგრამ მე ვიცი, რომ მე უნდა ვიმუშაო ამაზე. მე მაინტერესებს ეს სიტუაცია, კი ბატონო, მაგრამ გრძნობას რაც ეხება, არ აჩვენებს. არ აჩვენებს. აგეუბნებით, რომ ვერც მივხვდები, თუ დაუშვათ ამ ადამიანს რაღაცა აწუხებს. არა, არა. ეს არის ჩემი, ეს ჩემთვის მნიშვნელოვანია, მაგრამ მე ხლა ამას ნამდვილად ეს გრძნობა ჩემთვის ისეთი, რომ მე არავის არ მივცემ ამ ჩემ გრძნობას. და მომწონს კარგი პოზიცია სხვათა შორის. ვერც არ ლაპარაკობს ეს ადამიანი თავის გრძნობაზე. როგორც აჰა, როგორც ხდება ხოლმე, ხო იცით, რომ ამბობდა მე რეტარო გამოდ. მაჩვენებს არ ლაპარაკობ მე ბევრს ჩემს გრძნობაზე. ძალიან კარგია. აქ შეიძლება даже ბიჭი ეხავს ტვინს, რომ ახლა უყვარვარ, არ უყვარვარ, ვინ არის ეს ქალი, ხო? ანუ ეს გოგოი ძრავს. ძალიან კარგად ხდება, რომ ყველაფერი კარგად იქნება, შეიძლება მაგის დევიზი იყოს. ყველაფერი კარგად იქნება, რაც არ ხდება, ყველაფერი უკეთესობისთვის არის ამ ცხოვრებაში და და ძალიან კარგად იცის, რომ რაღაცა იცვლება და შეიძლება და დარწმუნებული ვარ. აი, მომწონს პოზიცია, ძალიან კარგი ბიჭი. აჰა. ბიჭი არის როგორი მოიცა? აი, ნახე. ეხა ბიჭისთვის, ხო? ძალიანად ეხლა არის თავის ქალის ენერგიებში. ძალიან დიდ პატის სცემს. ძალიან როგორ არის იცით, ანუ მაგარი კარგი ენერგია, გეუბნებით, ისეთ რა არის სიყვარული, კი ბატონო, ხო, ამას ნახეთ როგორ უყვარს, ხო? ძალიან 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 შემიძლია გითხრათ უყვარს, მაგრამ თვითონ როგორ არის იცით, ახლა ეს კარგი ენერგია, რომ აი გმაყოფილი არის, თუნდაც თავისი გოგოს აქცელით. ახლა რა არის იცით? ახლა მოდეთ ასე გითხრათ. აქ არის როგორი წვილი მომიდა ჩვენთან დღეს, რომელშიც მე ვერ გეტყოთ, რომ დაუშვათ. კი. აქ არ არის ეს მომენტი, რომ თქვა ახლა ნაჩხუბრები ან რაღაცა შეიძლება იყოს ამათ შორის მანძილი. კი ბატონო, შეიძლება იყოს, არ არის არანაირი პრობლემა და ან მიმოწერა შეიძლება გქონდეთ თქვა ინტერნეტში, მაგრამ შეიძლება ზოგი არის როგორ იცით, აი თქვა მიდი, მოდიან. აი ეგეთი თემაც შეიძლება იყოს თქვა აი სას როგორ არის გესტივოი ბრაკ რა, სას სტუმრიანი კორწინება თუ რაღაცა, მომწერეთ როგორ არის ქართულად. ანუ როცა დაუშვით ადამიანი მიდის, მოდის, ნუ აქ ახლა თქვა ოფიციალურად შეიძლება არა, არა ხართ. მაგრამ შეიძლება, რადგან საჯარო გაშლა ჩვენი, ხო? შეიძლება გოგო იყოს გათხოვილი, ყველა არა, მაგრამ შეიძლება. შეიძლება და შეიძლება კიდე როგორი მომენტი აქეცეთ. უნდა რო თქვა ოჯახი, ან უნდა რო ამ ბიჭთან ოჯახი შექმნა უნდა, მაგრამ არაფერს არ ამბობს ამაზე. ჩუმაძის თავისთვის. ყოველ შემთხვევაში კიდე ერთი ვარიანტი შემიძლია გითხრათ, ამ ურთიერთობაში შეიძლება საქმიანი ურთიერთობა კონდეს და რადგან საქმიანი ურთიერთობა არ აჩვენებს თავის გრძნობას, არ ლაპარაკობს თავის გრძნობაზე, გაიგეთ რა ხდება, აი ეგეთი მომენტი არის. და აი ეს ბიჭიც უყურებს ამ გოგოს, როგორ იცით, აი მაგარია, ლამაზია, მიმზიდველია, ანუ აი ქალი მილიონ დოლარზე როჰერს რა, მილიონ დოლარი, ეს არის აი პატარა ფასი რა, რო ის ვიტყვი, ან აი ძალიან მაგარი ქალი არის, ძალიან დიდი გრძნობა აქვს, მაგრამ ეხლა არის ესეთი მომენტი, თქვათ, ის რა ქვია, ფიქრობს იმაზე, ნუ აქ შეიძლება იყოს მანძილი. არის პოტენციალური წასული ხართან, ის არის წასული, ნუ რაღაცა გეთინე თემა არის და თქვენ შორისაც არის, აი აქ შეიძლება ზოგი, ნუ სიყვარული კი ბატონო, რაზე ელაპარაკე, მაგრამ აქ არის შეიძლება ზოგს აქ ფლირტი დაუშვოთ, ხო? ეგეც შეიძლება იყოს რაღაცა გეთი მომენტი. ან კიდე როგორი მომენტი იცით, რომ ცოტა გაუგებარიც შეიძლება იყოს, იმიტომ რომ დაუშვოთ ეს ბიჭი, თქვა ისე აჩვენებს თავს,
Nu cu mrule a cararis. Mă te trase git fratra. A caris flirte, a caris sitpo, a caris sitparule, a caris rogurice te hla. Grțunuba magram. Gir sad gan vitarda, bă, da sad ava, gir arares. Ac, ca să gebe magam gogus, ac survili rotcoat an. Nu upro, mă te trase tucoat, nu amit mi-a jevit, o de marta mi-a o țărca, ne-a ciune, psehla, e sari, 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 საგვარეულო, ეს არის მნიშვნელოვანი არკანი, ეს არის ის მომენტი, რომელიც აი ამ ანუ დაჟე რა მინდა გითხრათ, ეს შეიძლება ამ გოგოში ეს ურთიერთობა ბევრ რაღაცებს აღვიძებს, ანუ კარდინალურად ცვლის დიდი მოქმედება აქ ამ პიროვნებას, ამაზე იცით, ანუ ძალიან ბევრი რაღაცა შეიძლება ამ გოგოს ცხოვრებაში იცვლებოდეს. ნუ ჩვენ ახლა ნახავთ, უკვე მე იკითხები, მაგ მომზადებულია. Da, nu am fost deja să aibă tupro. Rahte pa amurtier tu bași ca e. Modi taba nu am fost deja. Ușvalo de pit hobi da usva de hada și eu hai de tras cu tu stara. Da. Nu am fost. Aba rugor mok pe de pse surtier tu ba. Tkvenc hor baștan merogur gavak e te pe hadres. Avem pe programe ori vezi poziția zbicez de cocosi, țara, să vezi te bine, într-o clasă, bicez mai scomom, țara, să ce înscui, urăpt. Ai, n-a hot, e fla, rugură, e urtie, tu bara, am denat, nu, rugură, mă comedim, scvenț, scorba, și cocos, scorba, bază, da, bicez scorba, tu când scoga interesul, tu când partener, scoate, hara, n-ai rat, mă comedim, se surtie, tu ba. Ra, țulile, bebe, ucve, ai rație să dăm ianit cu un scorba și ca am ușor rație să cu daițo. Cu un scorba și cu un scorba și cu un scorba și cu un raga mod stile bau scazele sunt cu un ai amortir tu pași mi-a ghisnit cu lăpir nu se ha mecem tu oh am asta și ori ghiba tăna ramdinat ehla es urtiertoba, anu es cam rasat gadi hart cu nadami, am adami anta, cam o gad gebat, mi s-a tot schovre bașe. Es nici nu l-o vani arista. Șim de când a fost raga cu atis gadi hart cu ven, cu ni partneri, ra perspectiva cam urtiertoba, da, nu ceva să cut. Ai, ai, am nahot, ce-n raz cu atis, ce-n. Da. Наход, как первый кокос, наход, рамденат и мокмедес твен сховре базе, но акцалины мокмедес и митером, да и наход, а карис ра, рад, эса дамияни ра, родца камуси твен сховре баши, а если ой, ругурит, эльда савит, мейши мизли гитхрит ра, твенши, а як мис мене трод, гаикс на цалин, беври, сибрцуне, рагаца моги вед инсайдебим, ანუ თქო შეიძლება თქვენ დაუშვათ უფრო დაიწყოთ ან ზოგმა შეიძლება დაიწყო განვითარება რაღაცაში თქვა რამე ახალი ისწავლა შეიძლება ხო ახალი ცოდნა ანუ საერთოდ კარმული ურთიერთობა აქ დაჟე ვიღაცა წავიდა შეიძლება ეზოტერიკაში არ არის გამორიცხული ხო ყოველ შემთხვევაში ნუ ფსიქოლოგიაში თავის თავად ხო ეს იგი რა ხდება, იცით, ნუ ესად აი თქოს თავი სხვანაირად დაიწყო ჩემი ცხოვრება, გაიგე, აი აქ შემიძლია გეთქვა, იმიტომ რომ ბევრი ცვლილებები მოხდა. იმიტომ რომ ნახეთ ახლა საერთოდ კარმული ურთიერთობა, აქ დაჟე რა საინტერესო არის, აი ეს მიდგას ეს კოშკი და თქოს დახეთკილებებით არის რა და მე პლუს კიდე მაინც ცოდნა მოდის. Რა თქმა უნდა, აი ნახეთ ამასაც ახლა აქ რო გვერდხე რო უჭირავს ხელში ხო რაღაც ეკლიანი არის. Nu, ha, ce-n tema și e, ha, ce bara, asa tu cuat, mi-te rom, armul e urtier, tu ba, i David, da, ne-ți scăba, țalien, tu bilat, țalien, maga, miri, îți scăba, i zusă, te se, e, se, ganz, te vide, rafa, se, magram, e, bitzki, vitari, si mi s-a tvis rot, kven, și i cvalot, kven, ant, kven, și rame, ahali, ca i se, ai, sum, țire, da, ușot, kven, ehla, arasodis ar gheorebiat, aranaeri, daros, gașlebi, aranaeri, ezoterikuli, tkvat, araperi, da, ucpat, itzqeba iseti momentebi, ro minda gavigo ramchis, kho,
Minda gale, gude, ugo, ezipt informație, zet, cu atam, ugo, gude, tunde, se ha, aruz gașle, bihora, ha, sebe. Da, ezipt, ugo, ureba, ho, ardak ma copil, de, da, ezipt, gide informație, zieba. Cu atam, ugo, mardo, aruz, aru, ureb, cu atam, sva informație, se cu ureb, ho, an, ugo, da, mere, ugo, da, ușu, mi uhte, tro, tko, în piton, rahatsa, tko, at, ga interese, supru, mete, da, șele, pat, cu ai mudim, tu, vi stau, taru, an, mudim, tu, numerologi, ca uhte, an, mudim, uhte, sa, tu, sklapi, an, așa, ca, val, da, vi stau, nu, rahatsa, ca, ghet, ulă, sta, vi se, mama, polușim, tolaș, tkventis, es, adamian, rușim, uvite, tkventur, tu, ești, baš, ugo, da, e, tko, didit, suri, lebe, bi, ra, ulă, sta, vi se, rat, kma, unda, ha. Da, abicize. Ai bici, stui se ha scoateșuri, se ha se citrari, se ai. Eha nahat. Cer, mi-o gudas că nu am uit, am ehla. Roca, ai hșirșem tovași. Otchmuci procente, hode, da mi se azevin smoti în sulebe. Upro, ai kalis heul și suli, atunci ai upro vitardeba, vidricacis. Sfântul și într-o ce nu vor să mă aud, dar de-a mi-a zis că au de să da un irces suli la formatit mova. Rato am azi v-am poprimit, ori n-a hătă la bici, stui es aris ra, ar aris advili o situație, că rușe mă hăt magis schovră, bășe ki, ai țeți hălvit ai, într-o hăt sebe magis, ai titcus țeți svetama și bisu, anu, han aris rugor, han mindero, Budeși de mi-va se cu deloage. Han Mindero, da, nebdera. Anusul, rahatsa, este din moment de biaris rom. Acș da jarga mi cur de barut, ca tam tavist, kivile, beșele, badaiți, cu atamian, șele, rahatsa. Am drum, eti drogurari, sa isu, șele, beset, purcola și aris, ra, anusul, rahatsa, nu da, umit, kitsu, rahatsa, e. Nu, este tia energie, ar are sa ca dvili scoate și ori smag este simitorom, pe vrea ragat sepse, anu, amașit țurile, amașit smidis țurile, pe magram, tu inși eu proasă, tu ca adăgai, că timitorom, nu, pe vrea ragat sa, da mi-e ma unda mi-e, o sfana, era tam hogoaciu, ne semnificația și ruțalie, nu, cu arhat, ca e, că magram, și ei zilba uciul ragat sebe, hteba mi-e schoră, ba și da, ai să uciul ragat sebe, Zusătăți azilevit aset reacție, zgai, ghid, anu, tan, zogjir am hmaz, dahris, roki batonu, șenivar, han, ai hrăps, iseva, da, ara, metave, supaleva, rocuțule, minte, isemovic, ai egetira, hați, vedeți, am este, es, tkven rugai, eți, da, da, eți, că informație, smodzi, bahot, rahte, ba, ara, am asa, egetira, mi-ar, es, certavis, tafșie. Ragat se pse mașu, baka e gete ze pse, ze pse, ze pse, ze nu ca se vehoi, ce te hamei tu idon, o leberi vize. Ai, na ho te hașim de ghe. Anu, ra u cu ai tu cuat ezga cotile, bit cuat anu, ni ba cotile bigera, ai sunt momente pe home, ai sunt momente pe u cu ai roguri mucmedes, când sunt schore bași, anu roguri gamuvlin, gamuvlin. Aha, ai na ho. Eha, gugos, na ho te hama gare arcanem și ari scahta imperatrița, anu. Acela, tkven rucura hatice, șeidzileba, vihaza, da, e tko, da, ușlat, adre, arak etebda, tkvat, ar, nu, picrob, da, tkvat, ragaci, tkvat, ai rucur bitred, ki arak e dara stolet vam bob. Ano, uprud zlieri kahta, e smint, da, tkvat, ram, uprud șeidzileba, da, pasebuli kahta. Upro da e o calorie energie bis gasna a cam adamien și ra anu tkven uguca ai martla rugura zis e calorie energie bis gasna rasnișta și el va zugma tkva și e cala imidži și e zleba mohta i seti momente ro tkva dakla upro helovne helovani gahte și el va tkva es tkven s propisia zis imokmeda și e zleba upro ai dinjit ca ahta din tero imperatrița, nu, imperatrița, rămugit genit, ho, anu, ole ze sau că te sutura mișele, ba, i-o scală și ai se energie, bi, i-o vizib, stăcun și ai țesiti calurii energie, bi, ho, roț, ai, gura risiți, ai,
Ну, императрица Магария Винмера, хата с Дилукума Кахснели, Шейли Багит Хратро, а я какие-то просто акарис, то есть нахат. А эсарис дзроха, эсарис про индуэтис, ну, индуэт чихой, это дзроха цалин, да, да, паза сапасебели, цховели, ра. Ход, а из уста ты эсарис, вот кон, шейдзлиба, да, уж, вот кон, сакмия, ну, баши, как сад, ахьяры були, патис, к цемен беврагацаши. Шейба ткени тавис пативис цема из цавлет кон, гайгет, ак. А ну, из эти моменты, ак, из эти моменты взгады хартра. Magam, atunci când mi-ți ține, este nahat, cam tu am dat sat spale u coi, este chestie de nervoz, dar nahat, hlama scudi rogura, a când nahat, rogur mi de sese ni pe tvoi bira, a nu dit cu se hla, a manchi, ha, zoc smoge și alat nerve, bim done zero, i tvoi puli ca uhtera, rogu cu vi ca uhte, mi-ți imperatrița ora, nu, are ca e, arge energie, ha, nahat, ha, vici astăzi. Ai și hădet. Ai și hădet, a eschiubne, bine, ha, tehla, cu guru, guru, vitarde, ba, cu githare, tro, me, su, ma, ga, si, za, ha, ho, me, da, bici, na, ha, eschidin, ai, audznel, de ba, ama, si, guru, znel, de ba, na, ha, a, se, ge, ai, tit, kos, guru, ari, se, ai, akho, na, ha, akho, brzulu, da, ara, ta, vida, ma, ne, bit, ara, pisat, mi, ar, vizavle, ai, akho, ko, ne, de ba, ca, e, get, magram, Ugo ai ravkna ragava petora. Ugo ai titku sa iei ugo se o notte pe spicera. Anu rogul are sicit. Stavlops. Magam shemit legit red rucalin rtula te zlev. Ak khasiat zemi dis mushal. Mis khasiat zemi stvi sebebze. Tan eshinia, tan verohteba sheileva, moment rahteba. Tan undaro da ush, nu tkven tan iqos urtvirtva simaga. Ai ძალიან ძნელად იცით ძალიან ძნელად რო ხასიათი არის რა თქმა უნდა იმიტომ ნახეთ როგორ ისინ მაგრამ აქ უკვე ნელ-ნელა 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 ნუ რა ვქნა ეხა იმპერატრიცას წინ извините ასეთი რა თქმა უნდა დაჯდები და იტირებ რომ ვერც გაუშვებ ამ ქალს იმიტომ რომ ამაზე კარგი ვინ არის რა არავინ არ შეხვედრია ცხოვრებაში ამასაც ცოდოს ბოდიში ბიჭებო არ ახარ საცოდავი უბრალოდ მე საცოდავს კარგი გაგებით ვამბობ როც ართულია მესმის როცა შენთან ახლა ასეთი ქალი ნუ მესმის თქვენი ასეთი მდგომარეობა ნამდვილად რომ უკვე შეიძლება ადამიანმა იტიროს რა რა გავაკეთო იძულებული აქ იძულებულს ხდიან კაც რომ რამენაირად შეიცვალოს გაიგეთ ერთ რომ სხვა ნეტ არ გამოვა მაშინ ხო აი ნახოთ ახლა აბა რა გამოცდილებას თქვენ მიიღებთ რო ნუ ამ ურთიერთობიდან თქვა და როგორ ну варсклари гогоба нахат сами магали арканы ра втква а геобнеб тквен ай як ни шемизле гитрат уко ай ам ситуация ам уртиерто эс уртиерто эс адамиони хо мовида тквен схоробаше хо ме асе фикроб ро эс упро тквензе мокметебс имитом ро ак тквен уэчвел ан рагаз ахали сакме дайцват ан схванайрат шехедет тквенс тавс хо магам а ეს იმდენად ვითარდებით, გეუბნებით რა, ანუ შეიძლება ცნობილიც გახდეთ. აი დაუშვათ ახლა ეს ადამიანი არის თქვენ ცხოვრებაში შემოვიდა და აი ძალიან მტკივნეულად განიცდით, ხო? მაგრამ თქვენი თქვა ამოცანა სიტყვაზე, აი მსახიობი ხარ, დაუშვათ, ხო? იცა გოგოები მყავს ახლა. ეს ადამიანი თავისი აი ესეთი ქცევები, თავისი გაუგებარი თემები, თავისი რაღაც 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 მომენტებით მოგმედებს ისე რომ თქვენ დაუშვათ ახლა ну განიცდით მაგრამ ეს მაგრამ თქვენ ამავე დროს იზრდებით ძალიან იზრდებით და გახდებით ცნობილი თქვა როლი ისე ითამაშეთ რომ ეს გახდეთ ვარსკვლავი ოსკარი არის ახლა სიტყვაზე ვიძახი არ აღნიშნულობა რა რა პროფესიის ხართ ხო თუ დაუშვათ ან ეზოტერიკა მოგეწონა თქვა მაგრად დაიხვეწეთ და მაგახდეთ ძალიან ცნობილი პიროვნება სიტყვაზე, ხო? ანუ იხსნება თქვენი ნიჭი. გაიგეთ რა ხდება? აი ძალიან მნიშვნელოვანი არის ესე და აუცილებლად თქვენ აქ მიიღებთ ისეთ გამოცდილებას, რომელიც ახლა მერე შეიძლება ბევრ ადამიანს დაეხმაროს მე 17 არკანი, როცა აი ადამიანი ეხმარება სხვებს თავისი თქვა თავისი ცხოვრების მაგალითით
I get up in Shulai, Amistris. I amistris Rahla, no, es nahat a hatsota tabale arcanel in modis, gibaton magram, ragamut stilebas, quatai, ingamut stilebas, mi hops from Amashi, Jerji Rubet, is it ro nela vitarde bam, sitajir gamut stilebas, acatriela paracicir, marto, I is it rogurshiks nebamotit costa. Tu da ușor buti iar este, tu da ușor dragă probleme bucând ai, acu pro emoție bita picre bici rho, amas kidet cu nande, nu ma pati etra, zalien de vreți roșcii de barod, da gici eu srau cna, aragisit spani ne bar minda magram, ac zalien, ac nu ma aștept mesame, ac la ma gali arcani, hot cu nanda. Ехла, а кари се сите ситуација, ехла. Гамот стилебас ки ми е габс, рогурар ми е габс. Ист авлис, емоција би смарт вас ист авлис. Им тоа, ама знаат емоција би, а кахла емоција не марто е скиара, ета е ну кита се би тхо. Чуј нехла емоција, магар да ехла агресијат. Хош или ба агресивули, да хош или ба пицхи, хош или ба и се тиротко. А ист авлис, хвате шо ли се гатави си? Emoții bis martva sist avlis, anu schvana erat. Iți te rogori și le bat cu a desat scrisi, od cu a tai uhăși pasul că iți o de da ușot ho, anu tavne bobda, anu da ușot ehla, nu ehla, nelnela și iți le bat amorbil de bandro, a cam anu da iți sau stavi se, nu, a grznobe bis chiar emoții bis martva. Кај ке тоа хоцу да сфарам од сарис. Так, нахо техла. Рамдинат каму гад ге ба техла. Ес каму стиле ба. Ткен тоа ски каму нахо. Ну, арвице ми е хала калу да дај нахо ткен че хауде. Ткен тоа цвил маграм. Ак гиде. Ехла ме тут хмери аркан. Рамдинат каму гад ге ба те цален каму гад ге ба тимтером. Ес каму ес уртир тоба. Ես բիչը ձալիմ նիշնովովանի պիրովնեբա գեղովնեբ է տկեն ծորը բաշին դրու նախատ էխա սու մաղալի արկանել է, ռամդինատ աս նիշնովովանի սերաքի ամ, ռամդինատ գամոգատք է պատխով, ձալիեն գամոգատք է պատ, իմիտրով տկեն Ակ ադամիանի սուլի իրատ վիտարդը բատատ կոյն ուպրուտա, ուպրուծ ախալ սուլի իրգան վիտարը բաշը գյովնեմ է դա ձալի են բևր ադամիանի շիրը բատակի խատայիք մարուտքն մի ակարգանը գոյր դպարուշելի պասետ ադամիանի արյաս ակ ռոմելի սեղլա ամզադև են մաղալի ծալիբ է, ամիս մեն շույով էտ, աղացամ նիշնովովանիր ամիստույս, խոգյովն էտ, անով նեպիս մեր սակնետ հիտի ծարունդայի խոտքոն դա կավեպուլի դա թան պլուս գիտը դու դա ուշտ իս աղացակա իղսնա Ну, радка мауд кон згон витаре башец, каму гад гебатем, дуро умнишнолуван иси пировне ба эс арист квентвис. Дуро ткуе нахат рогур изрдебит. Геобне бит, эс гайт валистина, дра. Да, амист хоре баше, эхар радка маун да эхар амисец цулелы ба бейк не ба тависта, ват амисецец рагаса схвана ерат. Ми радонгац эчуи макру ше идзле ба момент, ан халгазда сули ярис, ан Ткен за халкаста шеле ба, јако се садамијани, ра, ми те роцу та исети енергија би ариста. Ну, а ра, апнишна ба ба убрал техла есеси, ра, исети мишна ба лани информација, ра, арис убрал цу та енергија, исети модис, ра, ну, цалин, ај теткус, ес упро, ткен глобалу рату и тару да бе, ткен, ке да ес цу та, самомавлот, рагацепс авлот, стави се едете, но тук упрост авлот, да се тукат. Но дава рага готили, арис, аха. Схваташ, арис, ай нахат квен ставлот имас, нахат... Хам, ай ми раса интересно. Ама си цит раса ставлен, киде, нахат, айс адам, санам даму вида, накаде. Нахат, ехла, ай амас, ай амбич схо, шейдзле ба арис рогур, араре мичуоли беврила камохатвис, бирикит хо, айткат рогур камохатус, нормалурат тависи, ткат,
emoție. Ai mi-am tot că emoție bi smart, ho. Și le va berger ciumat aris cu ata vers ca i cap magizgan rachteba rogurteba, ho, ho, Amas astavlian saubars. Saubars astavlian ro. Ro tavisi emoții bi zgamo hat vas astavlian. Aia sa ris ca i cap rachteba. Ceris tkveni dat kven am dros. Tkveni gapotele i sa ris rom. Act kven gastavlian si arulis. Ciris kivili, rutkun gaigotru, siparuri araris, kivili, siparuri araris, usiparulut adamianiarim kudari. Da, araruca, manu tugalten, izitiazi rutkate, siparuri araris, kivili ara. Siparuri araris, sasiamonu energie. Gaigi, tutkun daušut, lagakt kivili, bidat irili, bidat isterike, bidat ravace, bidat ravace, isaralis siparuri. Siparuri anu, uangaru siparulis. А гаставлен ака даже минда сацайдес. Угу. Угу. И марадиусы парус гаставлен თქვენ აქ. Კი ბატონო. Კი ბატონო, ნელ-ნელა, ნელ-ნელა, ნელ-ნელა. Угу. კი. Și baton, ai zmaradiu, actit ca si parul zgana hebent, când anu ahali cam od stileba si parul și mode te-a sutcat. Nu ahali sunt cu meleag exmitroța. Androidul va în consultație azi visa de sa actualuri sa ați ageanut kit hari trațare sa ca hlava sa arcevi. Dacă ar gete hlava na hota, ese ge ruguri perspectiva ca lor te urtobas. Nu, este perspectiva i setero, versat verga e cele tertvanec, tkve na este perspectiva și mi zlea githrat ra. Da, mogit se, tkve na hbevri rame, sa hali stavles, bevri rame, unda e stavlut, kide esari da sa cqise, kide. Ki, esari zge da sa cqise, da akari smartla bevri rame, kide, ka gasavleli, ki batona. Aia ca tkivneuli momente pe midi sucue, rat si liba condat, veri rame gamo iara de hlat quen, da uco normal lui argi urti urtubat, da itzleba ana, itzuleba. Ki tkven itzulebi da kratkma unda, da si arule, ana tkven unda, perspectiva ruguri are sicit, a gogoze da mochi de bule rugut polot, skali itzleb, skali am tavrups ho, a gogoze ikneba da mochi de bule sa nam de gogoze domeba e sortirti ba ikneba. Ceva, aș ceva are, e setiro, e se vizit cu nisignificație, razgit harit net kven ho, a kragar ceva, rot kven și gizliet, pola peric, im hlad zala ca kven ro, kven și gizliet za magrat marto te sortirti ba. Pola peric kven sfera sare, saag, Gogoarim tavari am urtiertu bași bici, bă, tu vin sugurut, ar gheț că nu tkiba tăna. Da, ești bici versat, versat, verga, e pțe, mă. Imperator, Slivovie, ai? Da, vi se parunt. Are ce mă se harule, bă, ram de adga sa ghebi, o ești ce mi-t răvăm de lea gașla, n-a gătșit, ram de adga sa interesă, eu pot contese să informația. Radkma unda, karmuli urtiertobis ase sagiarot zalien rtulia garchoebi, ro qualaperi individualuria da ase ghrmat ver gavshulim, ekhla ase sagiarot kholt ro ak qualaperi momentebi gasarchebi aris, gaigit, amitom itkon zogad informatsia mogatsodet da variero tvkat, nu tundats ekhla ikneba chota mains informatsia miigat imistvis ro gaigut, ra khteba, rogor khteba da ase shemdeg. Mă gândeam și de bebe, da, gelote bebe, ce-mi se arhepse. Mi-o arhepse, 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 arhepse